საბურთალოს რაიონის გამგებელმა კი სოციალურად დაუცველი ოჯახი მოინახულა კი ხუროშულმა დალილა სისაურის საცხოვრებელი პირობები დაათვალიერა და მედიკამენტების მისაღებად საგარანტიო წერილი გადასცა. დალილა სისაურს რამდენიმე თვის წინ სოციალურად დაუცველი სტატუსი მოუხსნეს მან დახმარების აღდგენის მოთხოვნით ჩანდაცვის სამინისტროს უკვე მიმართა. კი ხუროშულის განცხადებით ის პირადად გაუწევს შუამდგომლობას, რათა სამინისტრომ უმოკლეს დროში აღუდგინოს სოციალურად დაუცველი სტატუსი ოჯახს. დომა მოხდაო. The Helakla Dagit to Kulepso. Helakla that to shed so much the machine, Argena, it was Dara Helakla that Lakulebisto. Damitwas, Helakla, which a clubasu kick, Nebat Skraritsky, to Aramit Gar, which is Richie Viersevot or Mozillari, Toshiro Gurna Viersevo. Computers that little formula, Aramartlebs, SRC Sajiro, Beberomil, Samadamian of Chirdeva, the Mero Gurz Gangabelli, Zadwar. აღმოუჩინო დახმარება, აი ასევე ფეხდაფეხ შემოვიარო ყველა ეს ოჯახი, რომ საბოლოო ჯამში მივიღოთ სამართლიანი გადაწყვეტილება.